რატომ არ უშვებენ რა იცით ამის შესახებ? მოკლედ რომ გითხრათ. მოკლედ გეტყვით მას. ლუკა ვაგიორგი შეიწყალე ზუსტად 55 დღეა. შეწყალება მოხდა, როდესაც ხელისუფლებამ ორივე მხარემ ერთმანეთს მისცეს იმისი გარანტი, რომ ყვეთა გაცვლა მოხდებოდა. 55 დღეა შეწყალებულია ლუკავა გიორგი, მაგრამ უკვე დღეს საქართველოს ხელისუფლებას შიში აქვს იმისა, რომ გაცვლა რომ მოხდეს, ამას მოყვე არ მოყვეს დიდი აურზაური და ჩემ ხელთ არსებული ინფორმაცია. ესენი ითხოვენ ან კადაევს, ან კიდევ მეორე ჩეჩენს, რომლებზეც უკვე გადახრილია ამ რაოდენობის თანხა სასამართლო მიმდინარეობს საქართველოში, უზენაეშია შეტანილი სასამართლო და ისინი ითხოვენ დევნილის სტატუსის მინიჭებას. აქედან გამომდინარე, ამათ ეშინიათ დღევანდელ ხელისუფლებაში მოსულებს, ეშინიათ ერთი რომ ჩიტი გადაბრინდეს, ამას ნაციონალების ეშინიათ, ამაზე მეორე აზრი არ არსებობს. ნაციონალები კიდევ ამ ხალხს იცავენ, რადგან ესენი არიან ეროვნების ჩეჩნები და ამათი აფხაზეთის გადაცემა არის სიკვდილის ტოლფასი. ამიტომ მე არ ვითხოვ ვინმეს საბაზრო სისტემით მოახდინონ ლუკავა გიორგის გადმოყვანა. საბაზრო სისტემით, რაც ამ ხელისუფლებას შეუძლია, მოლაპარაკება გააკეთონ საბაზრო სისტემით, გადაუხადონ ის, რასაც ისინი ითხოვენ და გადმოიყვანონ ლუკავა გიორგი. მე ამას ვიტყობ, ჩემს ინტერესებში არ შედის ვიღაცა ჩეჩენი გადაიცემ დღეს დეფაქტო რუსეთს, ან ვიღაცა მეგრელი და იმას მე რე ექსიგდილით გაუსწორდნენ. მე ეს არ მაინტერესებს. მე მაინტერესებს ჩემი მეუღლის გადმოყვანა არავის დაზარალების გარეშე. სახელი და გვარი ხო? ლალი ბასარია.